გინდა გაიგო, როგორ დაიცვა საკუთარი თავი ძილის დროს. ხანდახან, მიუხედავად იმისა, რომ გძინავს საკუთარ სახლში, საკუთარ ლოგინში, უსაფრთხოდ და თბილად, შეიძლება მაინც იგრძნოს შფოთი, მოუხერხებელი სიზმრები და უძილობა. ეს იმიტომ, რომ ძილში ჩვენი ენერგეტიკული ველი ღიაა და გარშემო არსებული ენერგიები მარტივად ახდენს ჩვენზე ზეგავლენას. ამიტომ აუცილებლად შეინახე ეს ვიდეო და ეს პრაქტიკა სცადე ყოველთვის ძილის წინ. ამისათვის საჭიროა უბრალოდ დაწვე სწორად საწოლში, არ გადააჯვარედინო ხელფეხი და არ დაწვე პირქვე. ეს ხელს შეუწყობს ენერგიის თავისუფლად ცირკულებას შენ სხეულში. შემდეგ დახუჭე თვალები და ყურადღება გადაიტანე სუნთქვაზე. რამდენჯერმე ღრმად ჩაისუნთქე ცხვირით და ამოისუნთქე პირით. წარმოიდგინე, რომ შენს გულში აინთო პატარა მზე, თბილი, ბრწყინავი და კაშკაშა. ყოველი ჩასუნთქვისას მზე იზრდება, ავსებს შენს სხეულს და ფანტავს სხივებს შენს აურაში. გრძნობ, როგორ ივსები სიმშვიდით და დაცულობის შეგრძნებით. ახლა წარმოიდგინე, რომ შენს გარშემო იქნება დამცავი ენერგეტიკული სფერო. ეს სფერო გიცავს ძილში ნეგატიური გავლენისგან, შფოთვისგან და დაუპატიჟებელი ენერგიებისგან. მოიწონეთ ჩემი გვერდი და გაუზიარე ეს ვიდეო შენს ახლობლებს, რათაც მათაც ჰქონდეთ ჰარმონიული ძილი. გისურვებ ყოველღამით მშვიდ ძილს და მზიან დილას.